საღამშვიდო ეთერში გადაცემას სუბიექტური აზრი. დღეს მე ნათია მიქიაშვილი მარტო ვიქნები ამ გადაცემის სამხონი, რადგან შალვა რამიშვილი იმყოფება ჩოხატაურში გადაცემა აკრედიტაციის გარეშის გადაღებებზე და შესაბამისად მე ვეცდები არ მოგახვიოთ ჩემი სუბიექტური აზრი თავზე. დესტრუქციული შალვას ფონზებს ვთქვი, უფრო მეტნაკლებად კონსტრუქციული ვიყო და ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი გახლავთ ნინო ბურჯანაძე, ვიდრე ქალბატონ ნინოს სუბიექტური აზრის მოსმენაზე გადავალთ. მანამდე მე და თქვენ მიმოვიხილოთ დღის განმავლობაში მომხდარი ახალი ამბები. გუშინ მე და შალვა რამდენიმე წუთის განმავლობაში ვცდილობდით გამოგვეცნო, იყო თუ არა შეთანხმებული სარკოზის სიტყვით გამოცხლა თავისუფლების მოედანზე. დღეს უკვე პრეზიდენტის პრესსპიკერი მანა მანჯგალაძე აცხადებს, რომ ნიკოლა სარკოზის თავისუფლების მოედანზე სიტყვით გამოცხლა ორივე მხარესთან შეთანხმებით გადაწყდა, ანუ სარკოზის სიტყვას ამჯერად მაინც მოვისმენთ. გარდა ამისა, მთელი დღის განმავლობაში ჩვენი საინფორმაციო საშუალებებიდან თქვენ ქონდათ საშუალება შეგეტყოთ, რომ პროკურატურა საბანკო ანგარიშების მონიტორინგის უფლება ეძლევა. პროკურატურა ისაც არ უჩიოდა, მე მგონი, ამ ანგარიშების მონიტორინგის უფლების მოპოვებას, მაგრამ ახლა ეს ყველაფერი იქნება კანონიერი და ლეგალიზებული. რაც შეეხება კიდევ სხვა ახალ ამბებს, რუსეთთან მიერთებას ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის მოსახლეობის 98% უჭერს მხარს. საინტერესო კვლევა ჩატარდა მოსკოვში, მოსკოვის სოციოლოგიური და მარკეტინგული ცენტრის კვლევების თანახმად, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მოსახლეობის 98% რუსეთთან გაერთიანების მომხრეა. ამის შესახებ ნიუსლენდი იუწყება. რესპუბლიკის მასშტაბით 700 რესპონდენტი გამოიკითხა, გამოკითხულთა 81%-ის ცნობილია, რომ 13 ნოემბერს ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდება და ასე შემდეგ. ალბათ დამეთანხმებით, რომ ასეთი გამოკითხვებით ყველა არ ტარდება ხოლმე, როგორც წესი შემდეგ ისინი მეტნაკლებად ცდილობენ რეალობაში მათ ასახოს, ამ შემთხვევაში რუსეთის ხელისუფლებას გულისხმობ. და კიდევ ერთი საინტერესო ახალი ამბავი, პუტინი პოსტსაბჭოთა სივრცეში ევრაზიული კავშირის შექმნის ინიციატივით გამოდის. სხვათაშორის მე არ დავასახელებ, მაგრამ ერთი ჩემი რესპონდენტისგან დაახლოებით ერთი წლის წინ მოვისმინე ეს იდეა. საინტერესოა, რომ მისი აზრი პუტინისას დაემთხა. გარდა ამისა, უკანონო შემოსავლის დაფარვაში დახმარება ისეთივე დანაშაული იქნება, როგორც მისი ლეგალიზება. შესაბამისი ცვლილება სისხლის სამართლის კოდექსში შედის. სისხლის სამართლის კოდექსის მოქმედი რედაქციით ჯარიმით ან 3-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთით ისჯება უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. უკანონო ან და დაუსაბუთებელი ქონებისთვის კანონიერი სახის მიცემა, ქონების სარგებლობა, ქონების შეძენა, ფლობა, კონვერსია, გადაცემა ან სხვა მოქმედება მისი უკანონო ან და დაუსაბუთებელი წარმოშობის დაფარვის მიზნით. მოკლედ გასაგებია, რომ აქამდე თუ თქვა თქვენ იცოდით, რომ თქვენი მეგობარი უკანონო შემოსავლის ლეგალიზებას ახდენდა და თქვენ ეს დანაშაული არ უამბეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ან პროკურატურის წარმომადგენლებს, ახლა თქვენს დაიჯერებით. არიქ ფურნიე, ნიკოლა სარკოზის მთავარი გზავნილი, საქართველოსთვის სოლიდარობის გამოცხადება იქნება. და კიდევ ერთი საინტერესო ახალი ამბავი, ზოგადად ედაშალოს ბრალდება ხოლმე რაღაცები. ბოლო პერიოდში ექვსენის წევრები გვაბრალებენ იმასაც, რომ ჩვენ ვცდილობთ ექვსენის დაშლას, მაგრამ ეს ნამდვილად ასე არ არის. უბრალოდ ძალიან ადვილად პროგნოზირებადია ის ქმედებები, რომელსაც ჩვენი ოპოზიცია როგორც წესი ახორციელებს ხოლმე. ექვსიანი ან გადაიქცევა პოლიტიკურ კოალიციად, ან ფსევდო გაერთიანების აზრს ვერ ხედავთ. დღეს უკვე ამ განცხადებას დავით ბერძენიშვილი აკეთებს. მისივე თქმით, ჩვენი სურვილი იყო ექვსიანი ჩამოყალიბებულიყო როგორც ალტერნატივობის პრეტენზიის მქონე კოალიცია. თავის დროზე ამ საკითხმა ექვსიანში მხარდაჭერა მიიღო, თუმცა აგვისტოს ბოლოდან სხვა პროცესები დაიწყო. მთავარი და არსებითი განსხვავება ის არის, რომ ჩვენ ერთიან ძალად ჩამოყალიბდით და ფიქსირდებით, თუ ცალკეულ საკითხებზე ვითანამშრომლებთ და არ არის გარკვეული, ვინ საით მიდის, აღნიშნა დავით ბერძენიშვილმა. მისივე თქმით, ივლისის დასაწყისში იყო შეთანხმება კოალიციაზე, აგრეთვე იმაზე, რომ იქნებოდა პატარ-პატარა მიტინგები, შემდეგ უფრო დიდი მიტინგი. ფაქტობრივად ირაკლი ალასანია ვაღიარეთ პირველად თანასწორ თა შორის და ლიდერად და ფშილებში ქვეუწერე ბუნებრივია ბელადად ვერ ავირჩევდით. ფორუმს ალბათ პრეტენზია გაუჩნდა ალასანიას ლიდერობაზე. ალასანია მაგვისტოს სოფლებში გაატარა და მათი პოზიცია ასე ჩამოყალიბდა. მოდი კოალიციის საკითხი მომავალი წლისთვის გადავდოთ. სხვადასხვა ამაზე გუშინ ზურა აბაშიძე მათ ისაუბრა და ბერძენიშვილი აქვე განმარტავს იმას, რომ არ მინდა თქვა, რომ მხოლოდ ფორუმმა შეუშალა ხელი კოალიციის შექმნას, ანუ მე და შალვა როგორც წესი მართალი ვიყავით და ფორუმი მეტნაკლებად ამ კოალიციის შექმნას უშლიდა ხელს. ერთის მხრივ და თავის მოტივებით და ალასანია მეორეს მხრივ თანამ დროს ისინი ერთმანეთში კარგად ურთიერთობენ. გახდა ხელის შემშლელი კოალიციის ჩამოყალიბებისა. ეს კოალიცია საფრთხის ქვეშ არის. არ ვმალავთ, რომ ვიკრიბებით, ვსაუბრობთ. თითქოს პრობლემა არ გვაქვს. დღეს გაცილებით შორს ვართ კოალიციის შექმნისგან, ვიდრე დაშლისგან, განაცხადა ბერძენიშვილმა. ჩვენ ცდილობა ჰქონდა ბატონი დავითი ხვალისთვის მოგვეწია პირდაპირ ეთერში, მაგრამ მოუცულობა დაასახელა მან უარის თქმის მიზეზად. ვიმედოვნებთ, რომ ზეგ ბატონი დავით ბერძენიშვილი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება. და კიდევ ერთი ახალი ამბავი, გადაწყდა, რომ ახალი მემარჯვენეები საპარლამენტო არჩევნებში დამოუკიდებლად მიიღებენ მონაწილეობას და
ჩემს ეს ხელთ არსებული ბოლო საინტერესო ინფორმაცია ქართველები როგორც ეს იყო პირველები ვართ ყველაფერში და კიდევ ერთი სტატისტიკის თანახმად ქართველი კრიმინალი ბრიტანეთის 14 ყველაზე საშიში დამნაშავეთა შორის დასახელდა. ბრიტანულმა პოლიციამ გამოაქვეყნა 14 ყველაზე საშიში დამნაშავეების ფოტოები, რომლებიც ბრიტანეთში იმალებიან, მათ შორის არის 33 წლის ქართველი კრიმინალი დადო გაგაურძე, რომელიც მკვლელობისთვის იძებნება და არ გადართოთ დარჩით მაესტროზე სულ რამდენიმე წუთში ნინო ბურჯანაძის სუბიექტური აზრი. То ვინ უნდა დამეპატიჟებია ვენაში ხვარცი? გადაცემა სუბიექტური აზრი ეთერში ბრუნდება. მე და ქალბატონი ნინო ახლა ზუსტად საუბრობთ პრესაჯის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე. მე არ მიყვრს რომ პრესაჯი არ ცელებს რაღაც ასეთ ტიპის ინფორმაციას, მაგრამ არაფრით არ შემიძლია რომ არ გითხოთ ქალბატონი ნინო, ნამდვილად ვენაში გადაიხადეთ დაბადების დღე? ერთ-ერთ პრესტიჟულ რესტორანში, რესტორანი სხვა შორს მითითებული არ არის. არა, ვენაში არ ყოფილვარ ჩემი დაბადების დღის დროს. Да, арт, если вот как განსაკუთრებით რომ გითხრათ ხა ზეიმების და სუფრების განსაკუთრებულ ხასიათზე ნამდვილად არაო. კი, თუმცა შემდეგ უკვე ნაციონალური ტელევიზიის ჟურნალისტებმა მოახერხეს ფატონ ბადრის გადაღება ვენაში. იცით რა, მე უფრო ვიტყოდი რომ სამწუხაროდ ნაციონალურ არხებზე ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერ თანამშრომლები მუშაობენ და არა ჟურნალისტები. წუხვარ ამას რომ ვამბობ. მაგრამ ესეა ჩემი უღლე ნამდვილად ჩამოვიდა ვენაში მისი 8 თვის უნახავი შვილის სანახავად და ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცოდა რა მიზეზით ვიყავი მე ვენაში. ეს იყო საკმაოდ სერიოზული და პრობლემური მიზეზი და ის რომ მათ ისარგებლეს ამ შემთხვევით კიდევ ერთხელ ადასტურებს მათ მორალურ სახეს და იმას რომ ამ ადამიანებისთვის უბრალოდ არაფერი წმინდა და არაფერი ესე ვთქვათ ხელშეუხებელი არ არსებობს. ქალბატონო, არაფერი არ შემიძლია კითხო და ალბათ მაყურებელსაც აინტერესებს, როგორ გავიდა ბადრი ფიცაძე საზღვარზე? ანუ ეს არის ჩემთვის ამ ეტაპზე ამოუხსნელი შეკითხვა. მოვადრო ნათია და ყველაფერს თავისი პასუხი გაეცემა. მე შემიძლია ძალიან გავსე ხა ესო ირაკლი უქროაშვილის პასუხებს, იმიტომ რომ როგორც ისე არ ვიცი მე ვის პასუხებს გავ, შეიძლება ზოგჯერ ხა ადამიანების პასუხები ერთმანეთს გავდეს, იმიტომ რომ ყოველთვის ორიგინალური ვერ იქნები, მაგრამ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემას აქვს თავისი დრო. მე არ ვთვლი რომ ახლა ყველა კითხვაზე პასუხი უნდა გავცე, მე შემიძლია ერთი რამე გითხრათ აბსოლუტურად დაბეჯითებით, ჩემ ქმარს კანონი არასოდეს არ დაურღვევია, ის იყო კანონთან. ანუ მან კანონიერად გადავახსნა ეს ის აბსოლუტურად პირნათელი და ეს დადასტურდა კიდეც იმ, ასე ვთქვათ, ვაიგანაჩენით, რომელიც გამოიტანა სასამართლომ. შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ არა მარტო ბადრი ბიწაძის საქმე, არამედ დანარჩენი ბრალდებულების დაკავებულების საქმეები მე გადავეცი საერთაშორისო ორგანიზაციებს, ასევე დასავლეთის ხელისუფლების, სხვადასხვა ქვეყნების ხელისუფლების წარმომადგენლებს და უბრალოდ ადამიანები არიან გაოგნებულები იმ მასალებით, რომლებიც მათ ნახეს, იმიტომ რომ იურისტის თვალი არ სჭირდება იმის მიხვედრას, რომ ელემენტარული საფუძველი არ არსებობს ბრალდებისა და მithumetes, ასე ვთქვათ, ადამიანებისათვის თავისუფლების აღდგენის. ანუ ბადრი ბიძაძე კანონიერად გადავახა საზღვარზე. მე გითხარით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ალბათ თავად ბატონი ბადრი ბიძაძე გაგცემთ პასუხს. რა შეეხება, ვთქვათ, კიდევ ერთხელ მე დაუბრუნდებოდი ბრალდებას, რადგან ეს ითქვა, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი ზის დღეს ციხეში, ან უამრავი ადამიანის თავზე არის მახვილი, ესე ვთქვათ, დამოკლეს მახვილივით ჩამოკიდებული ეს დაპატიმრების საფრთხე. მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ახლა არის დაკავებული იმით, რომ ძალიან სერიოზულად სწავლობენ საქართველოში არსებულ რეალობას, განსაკუთრებით 26 მაისის შემდეგ დაპატიმრებული ადამიანების საქმეებს. ჩვენმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა 17 საქმე უკვე მოამზადეს სტრასბურგში გასაგზავნად და მათ შორის უახლოეს მომავალში იქნება ჩემი მეუღლის საქმეც, რომელიც ასევე აუცილებლად წავა სტრასბურგში. აღარაფერს ვლაპარაკობ ჩემი, ასე ვთქვათ, ესკორტის მძღოლების საქმეებზე, რომელიც საერთოდ ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და ნუ რადგან ამით დავიწყეთ საუბარი, ნათია, უბრალოდ მინდა ჩვენს ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ ვაჩვენო სამხარეულის ეროვნული ბიუროს მიერ გამოტანილი საექსპერტო დასკვნა, რომელსაც ხელისუფლება და ის ოპერ თანამშრომლები, რომლებიც თავისთავ ჟურნალისტებს ეძახიან, მე იმედზე, რუსთავი ორზე, პირველ არხზე, საერთოდ იგნორირებს
ხელისუფლებას უკეთებენ. Მე მაინტერესებს, რატომ არ ნიშნავს ხელისუფლება ალტერნატიულ ექსპერტიზას, თუ მას არ ჯერა იმ ექსპერტის დასკვნისა, რომელმაც მოაწერა ამ დასკვნას ხელი. Და საერთოდ, თუ ამ დასკვნას არ ენდობა და აცხადებს, რომ ეს დასკვნა არის ყალბი, მაშინ რატომ არ ისჯება ყალბი დასკვნის გამცემი ექსპერტი? ამ დასკვნის საფუძველზე ჩვენს ესკორტს არავითარი კავშირი არ აქვს პოლიციელის მკვლელობასთან. Მე კიდევ ერთხელ მიუმართავ პოლიციელის ოჯახს, რომ ერთად ჩავატაროთ გამოძიება და გავიგოთ, რა მოხდა ამ უბედური ახალგაზრდა ბიჭის, გარდაცვლილი ახალგაზრდა ბიჭის თავს, როდესაც ის დაიღუპა. Და ვაცხადებ, რომ რა თქმა უნდა, ეს საქმეები ყველა წავა ჩემი ოღლის საქმესთან ერთად ძალიან მაღალ ეშელონებში და ეს გახდება და გახდა უკვე საგანგებო მსჯელობის გასაგებია. გამინდინო, მიხეილ სააკაშვილს უკრაინული გამოცემა სევონია ჟურნალისტმა დაუსვა ასეთი შეკითხვა. თქვენი ყოფილი თანამებრძოლი ნინო ბურჯანაძე რა წარმოადგენს თქვენთვის? ანუ ეს არის ის ქალი, მტერი თუ იმედგაცრუებო? რაზეც მიხეილ სააკაშვილმა უპასუხა, რომ ამ შემთხვევაში ნინო ბურჯანაძეს ელექტორატზე ნულოვანი გავლენა აქვს. ანუ ფაქტობრივად პირდაპირ არ გასცა ამ შეკითხვას პასუხი. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ხართ მიხეილ სააკაშვილისთვის იმედგაცრუებო, თქვა მტერი თუ უბრალოდ ქალბატონი, რომელიც თქვა თავის დროზე იყო მისი თანამებრძოლი? ვიცით რა, დიდეთ არ მაინტერესებს სიმართლე გითხრათ სააკაშვილის აზრი. ერთადერთი შემიძლია გითხრათ, მე ვიცი მაგ ინტერვიუს თაობაზე და მინდა გითხრათ, რომ ეს პირველი შემთხვევა იყო ბოლო პერიოდის განმავლობაში, როდესაც სააკაშვილს მე ძალიან რამდენჯერმე დავეთანხმე მის მიერ გამოთქმულ მოსაზრებებთან დაკავშირებით. ანუ პრინციპულად დავეთანხმე იმაში, როდესაც სააკაშვილმა თქვა, რომ მას და ნინო ბურჯანაძეს და მის გუნდს და ნინო ბურჯანაძეს ჰქონდა განსხვავებული ფასეულობები და ეს იყო ერთ-ერთი რამ გამოირჩეოდა ნინო ბურჯანაძე ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ანუ არც აქტიურობით ნამდვილად. არც აქტიურობით და არც თქვა მხარდამჭერთა რაოდენობით. პიარ აქტიურობით ნამდვილად არ გამოირჩეოდი, ამაშიც ვეთანხმები აბსოლუტურად მიხეილ სააკაშვილს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ფასეულობების განსხვავებას, აბსოლუტურად დავეთანხმო სააკაშვილს იმასთან დაკავშირებით, რომ ნამდვილად პრინციპულად განსხვავდება და განსხვავდებოდა ჩემი ფასეულობები მისი და მისი თანაგუნდელების ფასეულობებისაგან, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ცნებები, როგორიც არის რწმენა, როგორიც არის ღირსება, როგორიც არის პატიოსნება ოჯახის, მეგობრების, ახლობლების წინაშე, შენი ქვეყნის წინაშე. ჩემთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია ისეთი ცნებები, როგორიც არის სამშობლო, როგორიც არის შენი, ვთქვათ, აღსარებლობა, როგორიც არის ენა. ეს თანაგუნდელები რჩებიან მიხეილ სააკაშვილთან, იგივე დავით ბაქრაძე. ძალიან გავს ეს, ვთქვათ, იგივე ჟვანიას გუნდის მოდელს. არა, სამწუხაროდ ეს არ იყო გუნდი, ნათია, ხა მე უნდა ვაღიარო ის, რომ ჩემი ძალიან დიდი შეცდომა იყო ის, რომ მე არ შევქმენი თავის დროზე პოლიტიკური გუნდი და ეს იყო უფრო, ესე ვთქვათ, ჩემი რეკომენდირებული ადამიანების თავყრილობა, ვიდრე რეალურად პოლიტიკური გუნდი. ეს რომ ყოფილიყო პოლიტიკური გუნდი, მაშინ მე ჩამოვაყალიბებდი პოლიტიკურ პარტიას თავის დროზე და არ, ვთქვათ, მოგვიანებით და შესაბამისად გარწმუნებთ, რომ ეს პოლიტიკური გუნდი უძლებდა ძალიან ბევრზე წოლას, ისევე როგორც დღევანდელმა ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გაუძლო უზარმაზარზე წოლას და თანაგუნდელები არ დარჩებოდნენ სააკაშვილთან. იმიტომ რომ ხა მას შემდეგ რა ჩვენი პარტია შეიქმნა, მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ დემოკრატიულმა მოძრაობამ ისეთი ზეწოლები გაიარა ხელისუფლების მხრიდან, რაც საქართველოში ნამდვილად არც ერთ პარტიას არ გაუვლია ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებლობის მოპოვების. შალვა მთხოვოთ ხელთვის დამესვა ეს შეკითხვა. რამდენიმე დღის წინ ის იყო ქუთაისში, გავიდა ეს გადაცემა ეთერში და სხვადასხვა ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც მუშაობს დღეს ქუთაისის გამგებლის გუბერნატორის თანაშემწედ, არის თქვენი ნათლული ვინმე შოთა. სამწუხაროდ მე გვარი არ ვიცი ამ შოთაში თუ არის ასეთი და ანუ ეს შეკითხვა სწორედ ჩალუმთხორ ვინ არის უკაცრავად შოთა, რომელიც ამბობს, რომ არის თითქოს თქვენი ნათლული ქუთაისის გუბერნიაში. ვერ გეტყვით ნამდვილად, იმიტომ რომ მე არ ამყავს ბევრი ნათლული, შემიძლია გითხრათ, მე ძალიან ცოტა მყავს ნათლულები და მათ შორის შოთა არავინ არ მეგულება. მით უფრო პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ჩემ სახლობლებს შორის პრაქტიკულად არავინ არ არის, ვინც ელემენტარულად, ვთქვათ, მედდადაც კი იმუშავებს. ყველანი არიან განთავისუფლებული სამსახურიდან, საუკეთესო შემთხვევაში, უარე შემთხვევაში ციხეში. ასე რომ შალვაში შეგიძლია წყნარად იყოს, შენთვის ხელი ნინო ბურჯანაძის ნათლულს პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ხელი არ შეუშლია. და ვიკილიქსი, ძალიან საინტერესო ამბები ხდება ვიკილიქსზე. ირაკლი ალასანიასთან მე მქონდა მცდელობა, რომ მას გაეკეთებინა კომენტარი ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებულ მასალასთან დაკავშირებით, თუმცა მან არ გააკეთა. მეტნაკლებად თქვენი კომენტარი ჩანს იმ ვეჭვ მედიაში, რომელიც ვთქვათ, მე მაქვს ამ დროისთვის ხელთ, მაგრამ როგორ ფიქრობთ, შეიძლებოდა თუ არა ალასანიას ეკა ბესელიასთვის და ნინო ბურჯანაძისთვის წვრილმანი ხულიგნები ეწოდებინა ამერიკის ელჩთან საუბრის დროს? ნათია, ხა მე არ ვაპირებ მარჩიელობას, შეიძლებოდა არ შეიძლებოდა. თუ გიკითხავთ ალასანიას? არა, არ მიკითხავ. თქვენი სტუდენტი იყო მე, როგორც ვიცი. ზურამ თქვა გუშინ აბაშიძემ, მე ძალიან ვთქვათ ახლობელი ოჯახის სიძე.
იცით რა, არ მიკითხავს, არ დაინტერესებული ვარ და არა ვარ დარწმუნებული, რომ შეხვედრის დროს ამას ვკითხავ, იმიტომ რომ არ მაინტერესებს მაინც და მაინც სიმართლე გითხრათ. Თუ ეს სინამდვილე შეესაბამება, ეს მხოლოდ და მხოლოდ ამცირებს ირაკლი ალასანიას, ნამდვილად არ გამეხარდება, მხოლოდ ამიტომ არ გამეხარდება, იმიტომ რომ ეს უბრალოდ მისთვის არის ღირსების შემლახველი და არა ჩემთვის. ესე რომ არ არის ეს ჩემთვის მთავარი საინტერესო თემა. ალბათ არის საინტერესო თემა ექვსიანი. ანუ როგორ ფიქრობთ, რა პერსპექტივა? არა, არც ექვსიანი არ არის მაინდამაინც საინტერესო თემა, ასევე შემიძლია გითხრათ იმარტივი მიზეზის გამო, რომ იმიტომ რომ ექვსიანმა სამწუხაროდ თუ ექვსიანი შედგა პოლიტიკურ კოალიციას, გამომდინარე დამეთანხმებით ალბათ რომ ის შეეცდება რაღაცა პოლიტიკური ამინდის შექმნას ყოველ შემთხვევაში ოპოზიციურ ფლანგზე. მაინც ექვსიანი არის ესე ვთქვათ გაერთიანება, რომელმაც ვერ შექმნა სამწუხაროდ პოლიტიკური ამინდი და ვერც ერთი ნაბიჯი წინ ვერ წაიწია იმ საქმეში, რომელსაც ბოლო ორი წელი მოანდომა სხვადასხვა კონფიგურაციით და პირიქით შეიძლება ითქვას, რომ უკან გადაიდგა ნაბიჯები, იმიტომ რომ მე რამდენადაც ვიცი, იმის ნაცვლად რომ ექვსიანთან შეთანხმებული ვარიანტები ყოფილიყო წარდგენილი ვენეციის კომისიისათვის, პირიქით, ასე ვთქვათ, სახეშეცვლილი ვარიანტები წარუდგინეს ვენეციის კომისიას ხელისუფლების წარმომადგენლებმა და სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, საარჩევნო გარემოსათვის, ასე ვთქვათ, მებრძოლმა ჯგუფმა უფრო, ასე ვთქვათ, იმიჯი გაულამაზა ხელისუფლებას, ვიდრე რეალურ რაიმე წარმატებას მიაღწია. ხა საარჩევნო გარემო რომ ქვეყანაში შესაძლებელია, ამაზე სახალხო კრებაც ლაპარაკობდა პირველივე დღიდანვე და ნათია მე გაგახსენებთ, ხა თქვენ ძალიან კარგად იცით, ჯერ კიდევ შარშან, როდესაც 29 სექტემბერს ჩვენ სახალხო კრების შეკრება ჰქონდა ფილარმონიის დიცა კონცერტო დარბაზში, მაშინდელ დოკუმენტებში ოფიციალური ჩანაწერია, როდესაც სახალხო კრება აცხადებს, რომ დიახ, საარჩევნო გარემო უნდა გაუმჯობესდეს, მაგრამ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება სჭირდება ხუთი მთავარი კომპონენტი, ეს არის მედია, ეს არის ბიზნესი, ეს არის სასამართლო, ეს არის ცენტრალური საარჩევნო კომისია და არაპოლიტიზირებული სასამართლო. რა თქმა უნდა, ეს გასაგებია, თუმცა იქნებ დავით გამყრალიძის გუნდი წავიდა ხელისუფლებასთან რაღაცა ტიპის შეთანხმებას გამდინარ და თქვა, ჩვენ გუშინ 10 წლის იუბილეზე ვიხილეთ რუსთავი ორის 6 საათიანი კურიერის საინფორმაციო ველში დავით გამყრალიძის პირდაპირი ჩართვაც კი. თავის დროზე მე თქვენი განცხადებაც მაქვს აქ და აქ და მეც მახსოვდა თქვენი ეს სიტყვები, რომ თქვენ თქვით, რომ დავით გამყრალიძემ ვერ გადალახა 2003 წელს ის ბარიერი, რომ მოხვედრილიყო პარლამენტში და თქვენ ამბობდით, რომ კი თუ საჭიროა შეიძლება ამ შემთხვევაში მოხდეს რაღაცნაირად ბარიერი ხელოვნურად დაწევა იმისთვის, რომ პარლამენტი იყოს მრავალპარტიული. ანუ რას ფიქრობთ იგივე დამით გამყრალიძის შემთხვევაში, თქვა, რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ რომ საზოგადოება იბნევა ამ შემთხვევაში? არა, მე მგონი აქ დასაბნევი არაფერი არ არის, ძალიან სამწუხაროა რომ ახლებმა ეს გზა აირჩიეს, ეს პრაქტიკულად იყო პირდაპირი გარიგება, რომელიც არც დამალულა, ანუ ესეთი ღია გარიგება პოლიტიკაში მე სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არც მახსოვს და ადამიანურად გეტყვით, რომ ნამდვილად არ გამხარებია გამყრალიძის მიერ ამ ნაბიჯის გადადგმა, იმიტომ რომ ნამდვილად ვთვლიდი, რომ დავით გამყრალიძე შეეძლო უფრო პოზიტიური როლი ეთამაშა ქართულ პოლიტიკაში. კი და მე ვთვლი, დღესაც ვთვლი, რომ ეს სწორი იყო, იმიტომ რომ ისიც კი უბედურება იყო ის უმრავლესობა, რომელიც ჩვენ მქონდა პარლამენტში და რომ არ ყოფილიყო თქვა. კი, საზოგადოებას არ მოწონდა, რატომ უნდა ყოფილიყო? არა, იცით რაშია საქმე, ხლა ძალიან ბევრ ქვეყანაში რეალურად არსებობს, თქვა, საკანონმდებლო დონეზე არსებობს დარეგულირება, როდესაც ერთი რომელიმე პარტია იღებს ისეთ უმრავლესობას, რომ პრაქტიკულად ერთპარტიული ხდება პარლამენტი, გარკვეული პროცენტის შემდეგ ხდება დარჩენილი პროცენტების გადანაწილება მეორე ადგილზე გასული პარტიისათვის ან მესამე ადგილზე გასულისთვისაც კი, რომ პარლამენტში ბალანსი არ დაირღვეს. მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, სადაც დემოკრატიული ინსტიტუტები საერთოდ არ არის გაძლიერებული და დღეს კიდევ უფრო დასუსტებული, ვიდრე თუნდაც 2003 წელს, რა თქმა უნდა 2003 წელს მე ვიცოდი, რომელი გუნდიც მოვიდა ხელისუფლების სათავეში და ვიცოდი, რომ იმის საფრთხე, რომ ერთპარტიულობა მთლად თავში აუარდებოდათ და სრულიად ესე ვთქვათ უკონტროლოში გადავიდოდა, ეს საფრთხე ნამდვილად არსებობდა და მე შევეცადე ამ საფრთხის ნაციონალურ მოძრაობას იგივე ქმედებაში. არა, იცით რაშია საქმე, ხა სხვა არის პოსტრევოლუციური ეიფორია, როდესაც შენ და ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ბურჯანაძე დემოკრატებმა მართლა რეალურად მივიღეთ ის ხმები, რაც ხალხმა მოგცა, იმიტომ რომ იყო უზარმაზარი ნდობა, და სხვა არის, როდესაც შენ ნაციონალურ მოძრაობას დღეს 94% შეგიძლია მიიღო თელავში მხოლოდ იმიტომ, რომ შენ ყავს ხალხი დაშინებული, დატერორებული და არჩევნებზე მოდის მარტო ის ადამიანი ამას ქრისტიან დემოკრატებიდან და ბრეწველები. გასაგები არ აქვს ამას მნიშვნელობა, ნათია, გარემო არის აბსოლუტურად გარემო, იმიტომ რომ ამ გარემოში არანაირი მნიშვნელობა არჩევნებში მონაწილეობას არ აქვს. ერთი წლის შემდეგ ექნება, ერთი წლის შემდეგ ექნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის ხუთი კომპონენტი, რომელზეც მე ვილაპარაკე, ნაწილობრივ მაინც გვექნება ჩვენ ხელისუფლების ხელიდან გამოგლეჯილი. ხო, ის ხუთი კომპონენტი ფაქტობრივად ოპოზიციას არ ექნება, მაშინ ყველა ვარიანტი რევოლუციით დამთავრდება ეს, იმიტომ რომ არჩევნები არ ჩატარდება. არჩევნებში მონაწილეობა
Ну, ეხლა ნახოთ რა სიტუაცია იქნება. Მე არ გამოვრიცხავ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, მაგრამ ყველა შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას აზრი ჰქონდეს. ASM დორეთ თუ წავიდა, სიტუაცია რა თქმა უნდა არავითარი მნიშვნელობა და არავითარი აზრი არაფერს არ აქვს. მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას, იგივე სახალხო კრება, დემოკრატიული მოძრაობა, ჩვენ ეხლა ვმუშაობთ ძალიან სერიოზულად იმის ანალიზზე, რაც მოხდა 26 მაისს და 26 მაისის შემდეგ და ეხლა ვმუშაობთ ძალიან სერიოზულად ახალ სტრატეგიაზე, ოღონდ განსხვავებით გუშინდელი გადაცემისაგან, როდესაც კურიერში დიდი ინტერესით ვუსმენდი ახალი სტრატეგიის, თუნდაც ერთი ელემენტი გამეგონა, ვერაფერი ვერ მოვისმინე, ჩვენ ნამდვილად შევეცდებით, რომ რეალურად ახლებური, ასე ვთქვათ, ხედვა შევთავაზოთ საზოგადოებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის, ნათია, მოდით პირდაპირ ვთქვათ, სახალხო კრება იყო დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენი მცდელობა ადამიანებისათვის. სახალხო კრება ვერ შედგა, ხალბატონო. არა, უკაცრავად, რას ბრძანებთ, ნათია? სახალხო კრება შედგა და სახალხო კრება დიდი ნაწილის აზრი. არა. ეს იყო ფიასკო ამ შემთხვევაში ოპოზიციულად არ დაგეთანხმებით. კატეგორიულად არ დაგეთანხმებით, სახალხო კრება შედგა და სახალხო კრებამ შეძლო ის, რასაც ვერ შეძლებდა ვერავინ და ვერ შეძლო ვერავინ, მიუხედავად იმისა, რა ზეწოლაც იყო ხელისუფლების მხრიდან. რას ბრძანებთ, ნათია? უზარმაზარი წნეხი, უზარმაზარი, ესე ვთქვა, დაშინება ადამიანების, ამდენი ადამიანების დაპატიმრება, ამდენი ადამიანის მოტაცება, ასეთი ფინანსური უზარმაზარი ნაკადი, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ იყო, ერთი ჯამით უკაცრავად. ჩვენს წინააღმდეგ იყო მომართული ესეთი შავი პიარი, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ იყო მიმართული, დატერორებული საზოგადოება და უიმედო საზოგადოება პოლიტიკური ერთწლიანი შტილის შემდეგ და სახალხო კრების დაძახილზე გამოვიდა 30000-ზე მეტი ადამიანი. რას ბრძანებთ? რას ნიშნავს სახალხო კრება ვერ შედგა? სამწუხაროდ შესაძლებელი იყო, რომ სახალხო კრება შემდგარიყო ისე, რომ მართლაც შედეგი ქონოდა დღეს და უკვე დემოკრატიულად ჩატარებული არჩევნები ყოფილიყო დღეს საქართველოში, რომ გამოსულიყო სახალხო კრებას და სხვა ოპოზიციური პარტიებმა საერთო ენის გამონახვა. იგივე თქვა, ეროვნული ფორუმი იქნებოდა ეს, იგივე ეკა ბესელი, ანუ პოლიტიკური სუბიექტი, როგორც ასეთი ადამიანი, პოლიტიკაში მყოფი ადამიანი, ნუ ყოველ შემთხვევაში სახალხო კრება ზოგი ემოციას აყვა, ზოგი, ესე ვთქვა, შეცდომაში იქნა შეყვანილი, ზოგი, ესე ვთქვა, არ მოვიდა კრებაში სხვადასხვა მიზეზების გამო. ეს პრობლემები იყო, ამის გაანალიზება ხდება. როგორც წესი ამბობენ ხოლმე, რომ ნინო ბურჯანაძის ამბიციების ბრალია. არა, ეს არის აბსოლუტურად ტყუილი. ნინო ბურჯანაძე თავ პირველივე დღიდან ცდილობდა იმას, რომ რაც შეიძლება მეტი სუბიექტი ყოფილიყო სახალხო კრებაში, იმიტომ რომ ჩემთვის მთავარი იყო შედეგი. და მე ზუსტად ვიცოდი, რომ ყველა შემთხვევაში შედეგისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სპექტრის გაფართოება და ეს ყველაფერი, ვინც მაგას იტყვის ახლა იმ ადამიანებისგან, ვინც ამ პროცესში ჩართული იყო, მათ ისე იყოს. და პირდაპირ შემიძლია გითხრათ, სხვა შორის კვლევებმა ჩვენ ძალიან ათლა დაგვანახა, რომ ის, რომ ზოგიერთი ამბობდა, რომ იქ ხალხი არ მოვიდა, იმიტომ რომ ნინო ბურჯანაძე იყო, ეს არის აბსოლუტური ტყუილი, ეს აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, გამომრიცხველი ფაქტორია. უბრალოდ ხალხი არ მოვიდა ნაწილი იმის გამო, რომ იყო მართლა ძალიან დაშინებული და ნაწილი იმის გამო, რომ ყველა, როგორც ხელისუფლება, ასევე სამწუხაროდ ოპოზიციური პარტიების დაკავებული იყო, ესე ვთქვათ, კრების კრიტიკით. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ყოფილიყო და შესაძლებელი გამხდარიყო რეალურად ერთობა და თუნდაც ერთი იმდენი ადამიანის მოსვლა 26 მაისს რუსთაველზე, რაც ვიყავით ჩვენ იმ ღამეს, როდესაც მე აქ ვიჯექი ამ ეთერში და ხალხს ვეხვეწებოდი, გამოდით, ნუ უყურებთ ტელეეთერიდან, დღეს რა მოხდება, თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ბედი. ხალხი არ გამოვიდა დღეს, ხალხი აღარაფერზე გამოდის ქუჩაზე, ქუჩაში აღარ გამოდის, თქვა, იცით რა, მოდით ის დენის გადასახათან მიმაზე, აღარ გამოდის იმაზე, რომ შვილი ყავს შეერი ან მოკლული ან ციხეში. ხალხი ქუჩაში ეს ყველაზე საშიშია, ნათია, მინდა გითხრათ, ეს არის ყველაზე საშიში, იმიტომ რომ ერთ არამშვენიერ დღეს ამა ყველაფერმა დაგუბებულმა, ასე ვთქვა, პროტესტმა შეიძლება ისე იფე. იცით რა, მოდით მაშინ ვთქვათ, რას ვეგუებით. ხელისუფლება სჭირს თავის წინააღმდეგ, მოდი რა დავასრულოთ. საქართველოში ცხოვრობ. დავასრულოთ, კარგით, აზრი. ხელისუფლება რას თვლის, ეს ერთია. მოდი ხალხს ვუთხრათ, ჩვენ რას ვეგუებით. მოდი შევხედოთ საქართველოს არა მარტო ნაგვის და დენის გადასახადის გადმოსახედიდან, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გუშინ მეუბნებოდა ჩემი ახლობელი, რომ დღეს უკვე ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ელექტროენერგიას საღამოობით უკვე აღარ თავს და სადღაც 8 საათი შემდეგ ლამის სიბნელეში ზისო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ გადავხედოთ და შევხედოთ საქართველოს საერთაშორისო პოლიტიკის თვალთახედვიდანაც, რა გველოდება ჩვენ. რეალურად პროცესები ძალიან სერიოზულად იცვლება და ჩვენ თუ გვინდა შევეგუოთ იმას, რომ ანაკლიის ხიდივით ენგურმა შეიძლება წაგვლეკოს, მაშინ შეგვიძლია გავჩუმდეთ, ხმა არ ამოვიღოთ და ვიყოთ მანამ, სანამ, ესე ვთქვათ, ეს პირობითად ენგური არ წაგვლეკავს. რა ხდებოდა რეალურად? ჩვენ ყველა ვიცოდით ძალიან კარგად, რომ ეს ანაკლიის ხიდი აუცილებლად წაილეკებოდა, ხო? არ იყო გათვლები ელემენტარული გაკეთებული, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ძალიან მაღალი რანგის პროფესიონალები არიან,
გზებისა და ხიდების მშენებლობის საკითხებში არ იყო გაკეთებული ელემენტარული გათვლები და ტექნოლოგია დაცული ხიდის აშენების დროს და სრულიად გასაგები იყო, რომ პირველსავე, ესე ვთქვათ, შენჯღრევაზე ეს ხიდი ვერ გაუძლებდა ელემენტარულ გამოცდას. ასეთივე მდგომარეობაში არის დღეს ქვეყანა. იცით, ხა დაგვცინებენ მერე და იტყვე, მაგრამ ესე მე არ ვიცი ქართული შესატყვისი, ამიტომ არაუშავს მაინც, ესე ვთქვათ, რუსეთო მეუბა მბრალდება და ვიტყვი, რუსებს აქვს ესეთი გამოთქმა, ნაჩესნამ სლოვი ძერჟიცაო. Ანუ როცა არანაირი საფუძველი არაფრის არ არსებობს და მართლა პატიოსან სიტყვაზეა რაღაცა გაჩერებული. აი ესია დღეს ჩვენი სახელმწიფო ჩამოკიდებული ჰაერში. მართლა დაახლოებით ეგრე არის, იცით, იმიტომ რომ საფუძველი რეალურად ქვეყანას ფეხზე დგომის არ აქვს. იმიტომ რომ გამოცვლილია ეკონომიკური საყრდენი, იმიტომ რომ რეალური ეკონომიკური ზრდა არ არსებობს ქვეყანაში, გამოცვლილია ელემენტარულად ის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური საყრდენი, რასაც ნორმალური ქვეყანა უნდა ეფუძნებოდეს და თავიდან ბოლომდე ქვეყანა დგას პიარზე. როგორც კი და ღმერთმაქრას რომ ეს ასე არ მოხდეს, მაგრამ სამწუხაროდ ყველა ჩემი პროგნოზი, რომელსაც მე ხელისუფლების შიგნით ყოფნის დროს ვაკეთებდი და ხელისუფლებიდან წამოსვლის შემდეგ ვაკეთებ, თითქმის ყველა პროგნოზი ახდა სამწუხაროდ. როგორც კი პირველი, ესე ვთქვათ, ენგურივი წყალდიდობა იქნება, ეს ქვეყანა ვერ გაუძლებს ამ დარტყმას. შეხედეთ, როგორ იქნება მეურის მხრივ რეგიონში. მეურის მხრივ, ქალბატონო, მეურის მხრივ საზოგადოებას რა უკავია ხელში? არის სახალხო კრება, ვთქვათ, ნინო ბურჯანაძე, რომელმაც 26 მაისის მერე, ნუ ფაქტობრივად ეს პოლიტიკური საინფორმაციო ველიდან მეტნაკლებად გაქრა. არის გაურკვეველი ტიპის ექვსიანი, რომელიც შედგება, არ შედგება კოალიციად, ხუთიანი იქნება თუ ოთხიანი, არავინ იცის. დაშლილი ქართული პარტია, არავინ არ იცის, ვთქვათ, იგივე ლევან გაჩეჩილაძე, გია გაჩეჩილაძე, ის ადამიანები კოკა გუნცაძე რასაპირებენ, ვინც იქიდან წამოვიდა, დავით გამყრალიძე, რომელიც იღებს არჩევნებში მონაწილეობას და უკვე 6-საათიანი კურიერიც მას აშუქებს, რეალურად მალე 9-საათიანიც გააშუქებს. Ну, ეს ბათიპლუსი იქნება, ეს ბათიპლუსი იქნება მხოლოდ და ფაქტ, ანუ რეალურად მეორე მხარესაც აბსოლუტური სიცარიელია. თუ აქეთ მხარეს ბევრი ტყუილი, თქვა ფასადური სახელმწიფოა, მეორე მხარეს უბრალოდ სიცარიელია. საზოგადოება როგორ იქნებ ჩიხშია შესული, ქალბატონო, იქნებ 26-შიც ამიტომ არ გამოვიდნენ. იქნებ არ გამოვლენ, თქვა კიდევ ერთხელ გამოვიდნენ. მოდებიდა ვიტყვათ რა. თუნდაც საკუთარი ხმების დასაცავად, თქვენ ფიქრობთ, რომ ისინი ერთ წელიწადში ქუჩაში გამოვლენ? არა, არსად არ გამოვლენ, თუ ასე გაგრძელდა პროცესი. რეალურად უნდა მიხელ სააკაშვილს აქვს ამ პოზიციის პირობებში. დიახ, თქვენ რომ დასვამთ კითხვას, მე გავაგრძელებ პასუხს. ეხა, რა თქმა უნდა, არ გამოვლენ, თუ ასე გაგრძელდა ვითარება, იმიტომ რომ არავითარი აზრი არ ექნება არც არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და არც არჩევნების შემდეგ ხმის დასაცავად გამოსვლას, იმიტომ რომ დასაცავი არაფერი არ იქნება, მაგრამ თუ ჩვენ გავაკეთებთ იმას, რაც მე მაგალითად მიმაჩნია სწორად და ვაპირებ კიდეც, რომ ვიბრძოლოთ ყოველ დღე მანამ, რომ რეალურად სიტუაცია გადატყდეს და არჩევნები მოიგო არჩევნებამდე, ასეთ შემთხვევაში არჩევნებს მარტო ხარ, თუ არ დამამთავრებინეთ, აზრი არ გამოვა. არჩევნები თუ არ მოვიგეთ არჩევნებამდე, მე ამ შემთხვევაში პიროვნებაზე არ ვამბობ, ზოგადად თუნდაც იგივე საზოგადოების მხრიდან მოგებაზე ვამბობ. რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოვა. ხელისუფლებამ უნდა იცოდეს, რომ ას აღარ გაუვა. მე ძალიან დიდი მეც მაძლევს სხვათაშორის ის ფრაგმენტული გამოსვლები, რომელიც ახლა დაიწყო. ნახეთ გუშინ რა მოხდა უნივერსიტეტში. ორმაგათ უპრეცედენტო რა მოხდა ბოლო პერიოდისათვის. ერთის მხრივ უპრეცედენტო ის, რომ სტუდენტები გამოვიდნენ და ფულს ვიხდით და გვასწავლეთო, როგორც იქნა სტუდენტებმა ხმა ამოიღეს და მეორე მხრივ უპრეცედენტო ის, რომ უნივერსიტეტის რექტორმა დაახვედრა, ესე ვთქვათ, სტუდენტებს, ალტერნატიული ჯგუფის სტუდენტებს, რაც არასოდეს არ გაუკეთებიათ კომუნისტებსაც კი ლამის, ესე ვთქვათ, თავიანთი რექტორობის პერიოდში. ნახეთ რა ხდება, როდესაც გამოვიდნენ დასაცავად, თუნდაც ესე ვთქვათ, ცალკეული ადამიანები, იგივე დაუშვათ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები თავისი უფლებების დასაცავად. სამწუხაროა, ძნელად ხდება ამის, ესე ვთქვათ, ნელა-ნელა ამოქმედება, მაგრამ ადამიანები ხვდებიან, რომ თუ მათ არ დაიწყეს თავიანთი ღირსებისათვის და თავიანთი უფლებებისათვის ბრძოლა, არაფერი არ გამოვა. კატასტროფული მდგომარეობა არის კახეთში. 45 თეთრად თავაზობენ რქაწითელის ჩაბარებას და ესეც არ არის უზრუნველყოფილი სახელმწიფოს მხრიდან და აბსოლუტური ტყუილია, როდესაც ლაპარაკობენ, რომ თურმე ქარხნები ყველა ყურძენს, ყველა გლეხის ყურძენს იბარებენ და არც ერთი გლეხი აღარ რჩება ყურძნის ჩაუბარებლად. ჩავიდეთ ნებისმიერ რეგიონში, რაიონში, კახეთში და ვიკითხოთ რა მდგომარეობა, დავინახავთ რა მდგომარეობა. ხალხმა უნდა დაინახოს ის, რომ ჩვენ მართლაც გამოუვალი მდგომარეობისაკენ მივექანებით. ამას ხედავს ხალხი. ამას ხედავს ხალხი და ხალხმა მაშინ თავისუფლებებისათვის აუცილებლად უნდა იბრძოლოს. მაორგანიზებელ ძალას უნდა ხედავს. იცით რაშია საქმე, არ დაჭიროებია მაორგანიზებელი ძალა არც, ასე ვთქვათ, ეგვიპტეში ადამიანებს და არც ბევრ სხვა ქვეყანაში პირდაპირ შემიძლია გითხრათ და მართლობის შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა, ამიტომ აქა უნდა გავაკეთოთ არჩევანი. ჩვენ რა გვინდა 30 წელი ვითმინოთ. მაორგანიზებელი ძალა იყოს სახალხო კრება, სამწუხაროდ საზოგადოება მას არ გამოიყენებს.
გამოიყენა. ჩვენ კიდევ შეთავაზეთ საზოგადოებას. აი აქ იქნება აქ არის პრობლემა. რატომ არ გამოიყენა საზოგადოებამ? რატომ არ დაიჯერა სახალხო კრედიტი? ზუსტად ნათია ძალიან ძნელი იყო, ვთქვათ, იმ უზარმაზარი, ესე ვთქვათ, ტალღების გადალახვა, რომელიც ჩვენ წინააღმდეგ იყო დაძრული. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უზარმაზარი ფინანსური რესურსი ხელისუფლების მხრიდან, უზარმაზარი მედია, ну, ხა შედარება არ შეიძლება, ხო? მე მგონი ელემენტარული. სახაც კი ვიცი, რომელსაც ასახელებენ, რომ რუსეთის ფედერაციიდან, თქვათ, რუსეთში მიიღო საქართველოს ბიზნესმენებისგან და ასევე სხვა პირებისგან დაახლოებით 17 მილიონი. რას ამბობთ? თანხა შეგროვა. ძალიან საინტერესოა და ძალიან საინტერესო თანხა, ძალიან მარტივად შეიძლება იმის დათვლა, რა თანხა იქნა დახარჯული მთლიანად იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ აქციებს ვაწყობდით, ან თუნდაც მოსამზადებელ პერიოდში, მაგრამ ნათია 17 მილიონიც რომ დაგვახარჯა, 10-ჯერ 17 მილიონი ქონდა ხელისუფლებას დახარჯული. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, 17 და 37 მილიონი ხელისუფლებას მარტო ჩემ გასანაიტრალებლად უცხოურ მედია საშუალებებში და PR და ლობისტურ კომპანიებში აქვს დახარჯული. მართალია ძალიან ხას სააკაშვილს აქვს უფლება რომ ჩემზე გაბრაზებულიყო, ძალიან ძვირი უჯდება, მინდა გითხრათ, ჩემთან ბრძოლა განსაკუთრებით საზღვარგარეთაც და საზღვარშიგნითაც და ნამდვილად არინანებს ფულს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, სამწუხაროდ ოპოზიციამ აუბა მხარი ხელისუფლებას იმ, ასე ვთქვათ, ბრძოლაში, რასაც სახალხო კრების წინააღმდეგ ბრძოლა ხქვია და ხშირ შემთხვევაში გადაასწრო კიდეც ხელისუფლებას. მაგრამ დავანებოთ მუდმივად წარსულზე საუბარს თავი, შეცდომა იყო. რა თქმა უნდა, მე ახლა ვლაპარაკობ, რომ სახალხო კრებას არავითარი შეცდომა არ დაუშვია და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ ამის ანალიზზე სერიოზულად ვმუშაობთ, მაგრამ ძალიან დიდი შეცდომა იყო საზოგადოების მხრიდან, როდესაც მოლოდინის რეჟიმში ადამიანები ტელევიზორიდან უყურებდნენ 26-ში რა მოხდებოდა. ჩვენ ძალიან სერიოზული შანსი გაუშვით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს შანსი არ არის დაკარგული და ჩვენ შეგვიძლია, რომ რეალურად ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველა ფორმით, ყველა იმ ფორმით, რა ფორმითაც იბრძვიან ნორმალური ცივილიზაცია ზებული და დემოკრატიული ხალხი. არ არის აუცილებელი ხა ახალ ზელანდიაში ჩვენი ხელისუფლების შეხვედრას ვუყურებდი, ძალიან ეგზოტიკური შეხვედრები ხარ. ნახოს ეს ვიდეო, ძალიან საინტერესო იყო. არ არის აუცილებელი ყველა ფორმით და ყველა საშუალებებით და თუნდაც ტრადიციული ფორმები და მეთოდები გამოიყენო ადამიანმა, მაგრამ არის ესე ვთქვა ცივილიზებული ხალხების და ერების ბრძოლის ფორმები, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ უნდა გამოიყენოს, თუ უნდა რომ საქართველოს ფორმა გავიარეთ, ქაბნინო. უკაცრავად 5 წელი. ნათია, იცით რა შეა საქმე? უკაცრავად რა. მოდი ესე ვთქვა, რა თქვენ რა გინდათ? მე ნიჩი ყველა ფორმა გავიარეთ, კიდევ ერთხელ უნდა გავიაროთ. მე გეკითხები, თქვენ შულს რომ ერთხელ შენიშვნას მისცემთ და ის არ დაგიჯერებთ, მეორე შენიშვნას არ მისცემთ? კი, მაგრამ ოჯახში სააკაშვილი არ ყავს მაგ. არა, მადლობა ღმერთს რომ არა ყავთ ოჯახში სააკაშვილი, მაგრამ აქ არის მარტივ რამეზე ლაპარაკი. ერმა ბევრჯერ უნდა იბრძოლოს იმისათვის, რომ მიაღწიოს სასურველ მიზანს. თქვენ სადგინახავთ ახლა ერიდა საზოგადოება, რომ თქვა რომ იცით რა, მე ერთხელ ვიბრძოლე და ეხა ხვალ აღარ გავაგრძელებ ბრძოლასო. ასეთ შემთხვევაში ბრესტი რომ ჩაბარდა, ასე ვთქვათ, გერმანელებს იმის შემდეგ საბჭოთა კავშირის ბრძოლა არ უნდა გაეგრძელებინა. საქართველოს მაშინ რა, მე ბევრჯერ ამაქვს ეს მაგალითი მოყვანილი. იცით რა, მე თქვენს მინდა გთხოვოთ ჟურნალისტებს, მე მესმის თქვენი იმედგაცრუებას, გული დაწყვეტილი, მე უმეტეს ესე ვთქვა, გული დაწყვეტილი არც იმედგაცრუებული არ ვარ ნამდვილად. ჟურნალისტების შემთხვევაში ხო მოლოდინი ნამდვილად არის, რომ რაღაცა ცვლილება იყოს. მე მესმის ეს ადამიანურად, ჩვენ რა თქმა უნდა ყოველსა გვაქვს ეს განცდა, რომ ამათ რა გამოერევათ, მაგრამ ნუ ჩავუდებთ ამათ ადამიანებს, ისედაც ეს ხელისუფლება უდებს საზოგადოებას თავში ამათ, რომ ამათ ვერავინ ვერ მოერევა. ხალხის მომრევი ძალა არსებობს ხალხში. ეს ჩამოდის სარკოზი. საინტერესო თქვენი აზრი ზოგადად სარკოზი საერთოდ რატო ჩამოდის თბილისში? სარკოზი ჩამოდის იმიტომ, რომ აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ტურნე ამიერკავკასიაში და არა საქართველოში. მხოლოდ ეს არის ამიერკავკასიის ტურნე, სომხეთი, საქართველო და აზერბაიჯანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უპირველეს ყოვლისა თავად საფრანგეთის პრეზიდენტისათვის, იმიტომ რომ საფრანგეთში არის საპრეზიდენტო არჩევნები და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა რომ გამოჩნდეს ის მნიშვნელოვანი პოლიტიკური როლი, რომელიც სარკოზიმ შეასრულა თავის დროზე 2008 წელს. ის ახსენებს საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ხელისუფლების მხრიდან ახლა ამის გაპიარება, რომ ეს არის, ესე ვთქვათ, საქართველოში ვიზიტი და გარდამტეხი იქნება ევროკავშირ საქართველოს ურთიერთობისთვის. მე გეკითხებით, მაშინ რატომ არ იქნება გარდამტეხი აზერბაიჯანისა და ევროკავშირის ურთიერთობისათვის? სომხეთისა და ევროკავშირის ურთიერთობისათვის, მით უმეტეს სომხეთში გამერჩება.
და უფრო მე დროს ატარებს ვიდრე საქართველოში. Რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია საფრანგეთის პრეზიდენტის ვიზიტი, მაგრამ მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ძალიან ბევრ უსიამოვნო რამეს მოისმენს სააკაშვილი დახურულ კარს მიღმა. Მე რა თქმა უნდა არანაირად არ ველი, რომ სარკოზი რაიმე ღია განცხადებას გააკეთებს ხელისუფლების ესე ვთქვათ საწინააღმდეგო კრიტიკის თვალსაზრისით, გამორიცხულია ამას ელემენტარულად სააკაშვილის გარდა ამას არც ერთი პრეზიდენტი არ აკეთებს, როგორც წესი, ვისაც ნორმალურობის პრეტენზია აქვს. სხვა შორის მე ისიც მინდა შევახსენო ჩვენ საზოგადოებას და რა თქმა უნდა სარკოზის ეს ძალიან კარგად ახსოვს. სარკოზი მიცის ვისთან ჩამოდის. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა სარკოზის არ ახსოვს სააკაშვილმა რომ უძახა რომ რუსეთისგან ქრთამი აიღო? გახსოვთ ეს გამონათქვამი? თუ არ გასაზოგადოებას გავახსენებ რომ 2010 წლის 17 თუ 18 თებერვლის Wall Street ჟურნალისტისათვის მიცემული ინტერვიუში სააკაშვილმა პირდაპირ თქვა რომ მისტრალის გარიგება სხვა არაფერია თუ არა ქრთამი რომელიც სარკოზიმ და საფრანგეთმა აიღო რუსეთისაგან საქართველოს ინტერესების სანაცვლოდ. კი, თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს სარკოზი ალბათ წინასაარჩევნო კამპანიის ხათრით პატიებას. რა თქმა უნდა, იცით რა, პატიებასა და ესე ვთქვა, დროებით დავიწყება შორის პრინციპული განსხვავებაა. და მე ისიც ძალიან კარგად ვიცი, რომ სარკოზი ძალიან კარგად იცის და ძალიან კარგად ახსოვს მას, ის ესე ვთქვა, გააფრთებული და გამალებული კამათი, რომელიც იყო დოკუმენტის ხელმოწერის დროს, როდესაც იუშენკო და კაჩინსკი ეხვეწებოდნენ სააკაშვილს, არ მოეწერა ამ დოკუმენტისათვის ხელი, ისე თუ არ იქნებოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა დაფიქსირებული. როდესაც შენ სხვა ქვეყნის პრეზიდენტები გეხვეწებიან შენი ქვეყნის ინტერესების დაცვას და შენ ოღონდ სასწრაფოდ შენი სავარძელი გადაირჩინო და ამაზე არ მიდიხარ, რა თქმა უნდა, ამის მაყურებელი ადამიანები შენი პატივისცემელი ვერცერთ შემთხვევაში ვერ იქნებიან. ამ შემთხვევაში კომენტარი, როგორ ფიქრობთ თქვა? იგივე როგორია სააკაშვილის პოზიციები დასავლეთში, იმიტომ რომ 2012 წლის გაზაფხულზე არჩევნები არის რუსეთის ფედერაციაში, შემდგომაზე არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და ემთხვევა არჩევნები შემდგომაზე ასევე საქართველოში. ანუ რა პოზიციაზეა ზოგადად სააკაშვილი და ვთქვათ რატო ხდება აი ესე რომ იგივე ამერიკის ელჩი საქართველოს უწევს თავის მართლებას საკუთარი განცხადებების გამო რომ 26 მას წონა შუქი არაუნთი არავისთვის უბრალოდ სხვა ადამიანის უფლებების დაცვაზე ისაუბრა და ასე შემდეგ. რატო კეთდება ჩვენი უფლებების დაცვაზეც რომ ეზრუნა ცუდი არ იქნებოდა, ძალიან მადლობლები დავრჩებოდით და ასე ვთქვათ ზოგადად საერთოდ ამ ტიპის განცხადებებისგან ჯობია რომ ელჩებმა თავი შეიკავონ, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ ჩვენი გადასაწყვეტია ხო სად დავდგებით, როდის დავდგებით, ვის ჩავატარებინებთ ესე ვთქვათ აღლუმს და ვის არ ჩავატარებინებთ აღლუმს, იმიტომ რომ მე არ ამგონია რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსახლეობას მიეცა შესაძლებლობა აღლუმი ჩაეტარებინა პრეზიდენტს, თუ ის პრეზიდენტი ქვეყნის ტერიტორიის მეხუთეც დაკარგავდა. ნამდვილად ასეთი პრეზიდენტი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ თავმოყარე ერია და თავმოყარე ხალხია და თავის ქვეყანას და თავის სახელმწიფოს პატივისცემს. ასე რომ ამ გადმოსახედიდან უნდა შეხედონ. მე სხვა შორის ძალიან კარგად მახსოვს ასე ვთქვათ სახელმწიფო მდივნის ძალიან საინტერესო სიტყვები იყო, როდესაც მან შეგვახსენა საქართველოსში ყოფნის დროს, რომ აიო მე და ობამაო კონკურენტები ვიყავითო და ეხლა მე მას ყველანაირად მხარში უდგევა, რომ მე მაინტერესებდა მაშინაც დავსვიე შეკითხვა, რომ დაუდგებოდა თუ არა ქალბატონი კლინტონი ბატონ ობამას მხარში მას, რომ მედიის თავისუფლება ესე ვთქვათ ესე ვთქვათ დაერღვია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ომი დაეწყო და წაეგო მერე და დაეკარგა ქვეყნის ტერიტორიის 20%, რომ უამრავი უკანონო პატიმარი ყოლოდა და ესე ვთქვათ სასამართლო სისტემა დაენგრია, ამ შემთხვევაში დაუდგებოდა გვერდში თუ დაუდგა, იმიტომ რომ მეორე მხრივ ჩვენ გვყავს რუსეთის ფედერაცია, რომელსაც ჩვენ ქვეყნის ტერიტორია აქვს ოკუპირებული. ჩვენ გვყავს რუსეთის ფედერაცია მეზობლათა გვეყოლება მუდმივად ნათია და ძალიან კარგია რომ ეს თემა ესე ვთქვათ ეს თემდი ახ ვერ შევცვლით და ეს ყოველთვის უნდა გხსომებოდა და უნდა გვახსოვდეს და კარგია რომ ეს თემა წამოწიეთ, იმიტომ რომ ის პროგნოზი, რასაც მე ვაკეთებდი იგივე რუსეთთან დაკავშირებით, ასევე მართლდება. რუსეთი არათუ არ დაიშლება ნათია. რუსეთი გაძლიერდება ისე, როგორც არ ყოფილა ის გაძლიერებული ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. და რა შედეგები შეიძლება რომ ყავდეს აუცილებლად თქოს იმას, რომ ამ შემთხვევაში თქვენ პრორუსული მე არ მაინტერესებს ნაციონალური მოძრაობის ერთუჯრედიანი წარმომადგენლების აზრი შემიძლია გითხრათ, რომლებიც ცდილობდნენ რომ ესე ვთქვათ მედვედევი პუტინის ვითომ და დაპირისპირებაზე ეთამაშათ და ემისარზე აგზავნით მედვედევთან იმის იმედად, რომ მედვედევი მოვიდოდა პრეზიდენტად. ამდენი გათვლა მაინც უნდა გაეკეთებინათ, რომ მედვედევი არ და ვერ მოვიდოდა პრეზიდენტად. ანუ პრეზიდენტი იქნება პუტინი თქვენ. ფაქტი არის ერთი, ნათია, ნაციონალურ მოძრაობას და ნინო ბურჯანაძეს ან ნათიას ეს უნდა თუ არ უნდა.
რუსეთი ძლიერდება და გაძლიერდება კიდევ უფრო და რუსეთი გახდება კიდევ უფრო სერიოზული ფაქტორი მსოფლიო პოლიტიკაში, ვიდრე ის არის დღეს. Და დღევანდელი ინიციატივებიც თუნდაც პუტინის გახმოვანებული, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული მინიშნებები და მაჩვენებელია. Და ამ ვითარებაში თუ საქართველოს რუსეთთან ეკნება კონფრონტაციული, ანუ საქართველოს მე ამის ნიშნები არაერთგზის იყო რუსეთის ხელისუფლების მხრიდან, როდესაც არა სააკაშვილს არ დაელაპარაკებიან. ყოველთვის იყო ხაზგასმული, რომ ქართველი ხალხი საქართველო მათთვის არის მნიშვნელოვანი და პატივსაცემი პარტნიორები, მაგრამ არა სააკაშვილი. მე ხაზგასმით ვიტყვინათია და ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. თუ საქართველოს მომავალში უახლოეს პერიოდში თუნდაც ექნება კონფრონტაციული რეჟიმი რუსეთთან, ეს იქნება საქართველოსთვის აბსოლუტურად დამღუპველი. სააკაშვილს და მის ხელისუფლებას არ აქვს არანაირი რესურსი რუსეთთან ურთიერთობის მოგვარებისა. უფრო მეტიც, ისინი კიდევ უფრო აღრმავებენ კონფრონტაციას და ესე ვთქვათ, ამ კონფრონტაციის გზით ცდილობენ დასავლეთის მხარდაჭერის მოპოვებას, რაც ასევე ძალიან დამღუპველი იქნება საქართველოსათვის. კი, ქაბანიანი, მაგრამ პრინციპში ოცნებას ვერავინ დაგუშვებს, წარმოვიდგინოთ, რომ სააკაშვილის ხელისუფლება შეიცვალა. რა სამართლებრივი ფორმა არსებობს იმისთვის, რომ ვთქვათ, რუსეთმა აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა? Და რა სამართლებრივი ფორმა არსებობს იმისთვის, თქვა, ოკუპირებული აქვს ტერიტორია ახალგორი, კოდორი? ძალიან ბევრი ფორმა არსებობს. Ჯერ ერთი მოდით ესე ვთქვათ, რომ ოცნებას თავი დავანებოთ და საქმე გავაკეთოთ. იმიტომ რომ მარტო ოცნებებით და იმის ლოდინით, სხვათა შორის ერთი რამ მინდა ვთქვა, საქართველოს მოსახლეობამ იმასაც უნდა დაანებოს თავი, რომ იფიქროს, რომ ან აღმოსავლეთიდან, ან დასავლეთიდან, ან ჩრდილოეთიდან, ან სამხრეთიდან ვინმე შეცვლის ჩვენს ხელისუფლებას და უკეთეს დაგვინიშნავს, ან უარეს დაგვინიშნავს. ერთხელ და სამუდამოდ დავიმახსოვროთ, რომ ჩვენი გასაკეთებელია ეს საქმე და რადაც არ უნდა დაგვიჯდეს. როგორი შიშის ფასადაც, როგორი ესე ვთქვა ზეწოლის ფასადაც, ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ და ჩვენ ღირსეული ხელისუფლება უნდა ავირჩიოთ. რაც შეეხება მაგ საკითხების მოგვარებას, სხვათა შორის ეხლა ესე ვთქვა არ ვაპირებდი ნამდვილად პუტინის ციტირებას, მაგრამ შემიძლია გაგახსენოთ მისი სიტყვები, რომელიც მან თქვა გასული წლის თუ ამ წლის, აღარ მახსოვს ეხლა, მე მგონი ამ წლის სადღაც, არა, გასული წლის. გასული წლის მაისში, მე მგონი, როდესაც ითქვა, რომ თუ ქართველები და აფხაზები, ქართველები და ოსები თავად მოძებნიან ერთმანეთთან სალაპარაკო გზებს და მოილაპარაკებენ რა ტიპის სახელმწიფოში მანდათ მათ თანაცხოვრება, რუსეთის ხელისუფლება ამაში არ ჩაერევაო. ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილი იყო. რამდენად ჩაერევა, რამდენად არ ჩაერევა, რამდენად ჩვენ ამის რეალიზება შევძლებთ, ეს მეორე საკითხია, მაგრამ ეს გზავნილი იყო და ამ გზავნილის იგნორირება არ შეიძლება, იმიტომ რომ სააკაშვილისგან განსხვავებით პუტინი ჰაერზე სიტყვებს არ ისვრის. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლდათ ნინო ბურჯანაძე. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. ნახვამდის.